დღეს შეთანხმება კოორდინირების საერთო გეგმა გრძელვადიანი, ასევე მოკლევადიანი, იმასთან დაკავშირებით, თუ რა წინამდებობა უნდა იქნეს გაწეული არსებულ უზურპატორ ოლიგარქიულ რეჟიმთან, რათა მიღწეული იქნეს ის მიზანი, რაც არის ახალი არჩევნები, ანულირება მოხდეს იმ შედეგებისა, რომელიც ხელოვნურად დაღალვებით დაყენა ამ ხელისუფლებამ სპეცოპერაციის მეშვეობით, რომელსაც არჩევნები დაარქვეს, და აქედან გამომდინარე მოხდება გრძელვადიანი და მოკლევადიანი გეგმის შეთანხმება.